მევარ მერაბიშვილის მეზობელი. მერაბიშვილის შობლების მეზობელი. ამასობაში შეიტყვეს მერაბიშვილის შობლებმა. ხო და საღამოთი როდესაც სახლში ვიმყოფებოდი, აწყდა წივილ კივილი ქალბატონ ჟენიასი. მერაბიშვილის დედისა. ხო და რომ გადავიხედე ეზოდა, თურმე ჩემზე ქონდა გართულება. ეგ რატომ შევიდა მაგ პარტიაში, მაგას გავანადგურებთ, მოუკლავთ და გამომიგზავნა პატარა ბავშვი. პირველად არ ჩავედი. და თუ არ ჩამოვაო, მოუკლავთ დასაო, დიშვილებს გავანადგურებთო, სახს აუფეთქებო. ხო და ამასობაში გადავწყვიტე ჩემი დისხათერ, ჩემი დიშვილების ხათერ ჩავედი. ჩხუბით დავცილდით. და ნახეო, შეხვალო და ბოლოს მომაძახა, გაგინადგურებ. Dişvilipsu da ocak sagip sak sagip etkili. Saugrobdi Elvardi Zazadestan, Ştabis Uprostan da Baton Guram Kutaladestan. Tutmetki Turtis Şemdek Damirikes Polisi Samartveludan. Mitresu Gamut Xadi Baton Getadestan Polisi Samartvelu Uprostan. İlk Mizristan Ave Şevedi Tuara Damxnenik Batoni Getadze Batoni Vajet Çitaşvili da Ramdenime Kidev Polisiyeli. Რომლებმაც გეწაზემ გამაფრთხილა სასტიკად რომ გამეწყვიტა კავშირი კოალიცია ქართულ ოცნებასთან, თორემ პრობლემები შემექმნებოდა. მოვიდა ჩვენთან ადამიანი, რომელმაც განაცხადა ზეწოლის დაშანტაჟების იმ ფაქტზე, რომელიც განხორციელდა მასზე ბატონი პრემიერის მშობლების მხრიდან. Rasapirule kartulu ucuneba daitsav sam adamians, daitsavs mis ghirsebas da pativs, darcmunebuli vart imashi da varcmunebt masats rom, veravin sheekheba, verasdros veravin daashantazhobs, verasdros veravin daemukreba, verasdros veravin motkhovs mas, gaaketos misi nebis satsinaamde guram. Georgi Bezdis mi ar vitsnob jer, da meoret, Georgi Bezdis ara sakmek, rotsa skolashi movdivar. Dilis tsxasadze sagamos khutsadze mivdivar. Esegi tken nukhad gaqobili chven tken gaimarjudat gilotsart, imitoro dges ogoria, dges erti mtavroba meore evropisken mivdivar da zalyan qmaqopili var da. Me imas ar vitsnoda tu dame mukra tu mashin modit sakhshi ki era da vinc moiqvana iman me jer ar chodi otsnebashi iqo da me saertod ar mainteresebda, imitoro zalyan ganvitsade me ro isa ჩვენი მეზობლები რაღაცას ლაპარაკობენ და მეზობლებს ვკითხე მე რაშია საქმე და რა ვიციო მაგიდე და მაგიდე და მეუთხა დაანებე თავი ეხლა იცი რა პერიოდია ერთი მთავრობა იმარჯვებს მეორე მთავრობა მარცხდება ეხლა ოპოზიციაში ვარ და მაგათაც ღმერთმა გაუმარჯოს ივანიშვილს გაძლიერდეს ყველაფერი გაუკეთოს მე ესმინდა და აბსურდიათ ყველა მე მაგასთან საქმე საერთოდ არ ამაქვს რა საქმე მაქვს ეს მიხარია რომ ასეთი კაცი მოვიდა რომ ასე გაგძლიეროს მუშაობა ღმერთმა გაუმარჯოს ეს არის ბედნიერება ზო ჩვენ damarçebasat tsrobda plus damarçebasat izeyme